ადგილი აქვს კარუსელის სისტემის გამოყენებას, რასაც ჯერ კიდე 90-იან წლებში იყენებდნენ, იგივე სტილია და იგივე მეთოდია. ერთი და იგივე ადამიანებს აქვთ რამდენიმე პირადობის მოწმობა სხვადასხვა და რამდენიმე საარჩევნო უბანში აძლევენ ხმას. როდესაც საჩივრებს წერენ ჩვენი წარმომადგენლები, არ ურტყამენ ბეჭედს, ანუ დოკუმენტი გამოდის, რომ არასრულფასოვანია და მიდის ტოტალური გაყალბება არჩევნების იორ მუღალო ზოლში.